საბავშვო სტუდია ანცი მელომანების მონაწილეობით მთაწმინდის პარკში საბავშვო საახალწლო კონცერტი გაიმართა. კონცერტში ასევე მონაწილეობა სტუდიას ხაპარქალაქი და ჯგუფი მიქსი იღებდნენ. დედაქალაქის და რეგიონების საბავშვო სტუდიები კონცერტზე თავიანთი შოუ პროგრამით პარკის ადმინისტრაცია მიიწვია. ხარია ყოველთვის თათრების პარკში ამოსვლა, იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოდ ატარებენ ბავშვები დღეს და დღევანდელი კონცერტიც საკმაოდ კარგი, სანახაობრივი გამოვიდა, ძალიან კმაყოფილები არიან მე მგონი ბავშვებიც და დამსწრე საზოგადოება. ჩვენმა სტუდიამ მონაწილეობა მიიღო იმ საშობაო პროგრამაში, რომელსაც რამდენიმე კვირის განმავლობაში ახორციელებდა თათრების პარკის ადმინისტრაცია. ღონისძიების ბოლოს პარკის ადმინისტრაციამ მონაწილეებს საჩუქარი გაუკეთა და სხვადასხვა ატრაქციონებზე და ყინულის მოედანზე დაპატიჟა. მათ ასევე საშუალება ჰქონდათ ფუნიკულიორზე გაესეირნათ. დღეს ჩვენ მე და ჩემი მეგობრები ვიყავით აქ, იმიტომ რომ უნდა კონცერტი ქონდა და უნდა გვეცეკვა და გვემღერა. ჩვენ დღეს ამ პარკში ძალიან გავერთეთ და ეს დღე მე არასდროს არ დამავიწყდება. ძალიან ბევრ ატრაქციონზე დავჯექით და ძალიან მოგვეწონა. ეს დღე ჩემთვის განსაკუთრებული იყო. დღეს ჩვენ ვიყავით თაწმინდის პარკში. ჩვენ ძალიან კარგად გავერთეთ. ნომრებიც შევასრულეთ და ეს დღე არასოდეს არ დამავიწყდება. ანცი მელომანების დამსახურებით მოვხვდით ბომბორაში, რომელზეც ვოცნებობდით დიდი ხანია. არაჩვეულებრივი საღამო გვაქვს, არაჩვეულებრივი დღე გვქონდა. ვიმღერეთ ძალიან კარგად, გავერთეთ. 25 დეკემბრიდან თაწმინდის პარკის სტუმრებს ზღაპრის გმირები სანტა კლაუსი და თოვლის ბაბუა მასპინძლობდნენ. ორ ადგილას ღია ცისქვეშ საგანგებოდ მოწყობილ სცენაზე დამწყები მუსიკოსები სხვადასხვა ჟანრის რეპერტუარს ასრულებდნენ. ასევე გაიმართა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, რომელშიც 50-მდე ხელოვანი მონაწილეობდა. ძალიან კარგი ჩაიარა, ამინდი არის ფანტასტიკური, ბავშვებიც მე მგონი მოემატნენ პარკში ამისთან დაკავშირებით და მე მგონია რომ ძალიან კარგად მიდის ეს დღესასწაულები. ჩვენი აზრით პარკი არის ყველასი და არა მარტო ბავშვები, შესაბამისად დავგეგმეთ ღონისძიებები ისე რომ მარტო ბავშვებს კი არა უფროსებსაც მიიღოთ სიამოვნება. საკონცერტო ნომრების შემდეგ ჩვენი ბავშვები სხვადასხვა სახის ატრაქციონებზე გაერთნენ, რა თქმა უნდა საჩუქრად. და ამისთვის უღმესი მადლობა მინდა უთხრა თაწმინდის პარკის ადმინისტრაციას. მრავალფეროვანი საახალწლო ღონისძიებები თაწმინდის პარკში 3 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა.